პირდაპირ არის ისთვისაც მოხდა გაუშვათ აბა ეხლა და ჩვენ შევიყვანთ პირდაპირ ეთერში ასევე განცხადებას გააკეთებს ნიკა გვარამია ამ ყველაფერს ჩვენი მაყურებელი რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში ნახავს ეხლა ხედავთ ნიკა მელიას აი ნიკა გვარამიას მოუსმენთ ხო და ნიკა მელია იდგა სუსთან მოდულთან და ამას აკეთებდა რომ всё ესე დამდასხმა მორიგი და სუსის მიერ ორგანიზებული და ნუ დამთავრდა და ხალხო რაღაცა უნდა ქნარდა. გვარამის ინტერესს რაღაც სამოს, ეგ აუ. აბსოლუტურად ეხაც კონტროლიდან გასული ვარ. პირდაპირ გეუბნები და ისე აღვიქვა, როგორც ჩემო ჯაკის სახლზე დამდასხმას. ადამიანი აციეს და გადმოაგდეს აივნიდან ქართული ოცნების ოფისში, ქართული ოცნების წევრებმა ხალხო მეორე სართულიდან სასიკვდილოდ გაიმეტეს ადამიანი. ჩვეულებრივად ეხა რა უნდა თქვა ქართულმა ოცნებამ მაინტერესო თვითონ გადმოხტა ბექაპორში ამ გადმოაგდო კაიფში იყო და გადმოვარდა თუ და გაიტიშა ეხლა კარგად გაიტიშა რა როგორ გაიტიშა ხო არა ეგ მითი ხო ეხლა რა თქმა უნდა ამას ვეღარ იყვია რომ მეორე სართულიდან გადმოვარდა იმიტომ ის ადგილიც განახეთ საიდანაც გადმოვარდა ხო აი ნუ ეს არის რა ოღონდ რამე ცუდი მოხდეს სხვა შორის ძალიან დიდი ყურადღებით მართებს მუშაობა ყველას როგორც კი ამარხები ჟურნალისტები, ჟურნალისტები გაიჩიტებიან, ეგრევე ყველა უნდა ჩართოს ტელეფონი და გადაიღოს. ხო ყველაფერი იყოს დაფიქსირებული. კი ბატონო, ეგ არის ერთადერთი პრევენციული მექანიზმი. 2011-ში არ ქონდათ ხალხს ესე 12-ში არ ქონდა ხალხს ესე ტელეფონი გახსოვს? არიღო მაშინ ეს ტელეფონები. მასიურად არიღო. არა, ვის ქონდა ახლა? არავის არ ქონდა. არა, ვიღაც რაღაც ტელეფონები იყო. მithumetes live-ის ჩართვა არ შეიძლება და live-ის ჩართვა არ ქონდა ეგ ფუნქცია და ასე შემდეგ და ასე. კარგი, კარგი, ტელეფონსაც არ ქონდა, მაგრამ გადაღება ძალიან ცოტას თუ შეიძლება. გადაღება შეეძლო, მაგრამ ვაფშე დღეს ყველა ჟურნალისტი, ძველ ყველა შეუძლია რომ იყოს ჟურნალისტი, ჯიბეშადა კიმეს ჩადებული მითი და შესაბამისად ჩვენ ყველას გმართებს აი ყველას ვისაც გული შეგტყვია რომ რამე სიგიჟე არ მოხდეს აი რაღაც კონფლიქტულ სიტუაციას რო შექმნიან აბსოლუტურად ყველამ უნდა დაიწყოს გადაღება რა რა აუცილებლად იმიტომ რომ ერთადერთი პრევენციული მექანიზმი ეგ არის ამათთან საურთიერთოდ იმიტომ რომ ყველაფერზე შეიძლება წავიდნენ და ყველაფერი დაგაბრალონ რო ყველა ნაცი არის მოარული პროვოკაცია კიდე